გესალმე ვით მეგობრებო, მე ნიკა ვარ, ეს ვიჯი ავტოს YouTube არხია და დღევანდელი ჩვენი არხის სტუმარია 2012 წლის Mercedes C250. Sănăm am automobilis vizualiz gândiuze gădaual. Mîndă pătara istoria mogi. Chiar te sătăm biluhi de te zâlian cargadamia. Să omasat biujeti condă. Şvidiata se şvidiata sau rasi dovari da. Chiar bita unde da ce ora sormozdati. Te sătăm biluhi şe uizine taie își sădăs vreo auksionze. Daziane ba condă. Înam chares. Siredi anu daziane bulico capoti da. Chaura. Magram moxnili condă. Orime pari da bam evit. Ești mi tocte baro, rodesa sa da zgo compania sundaru aukcion ze sheiko anos automobili, xni sa gas detalebs ukat otalos, da shezdos aukcion ze gakidva, zirita chatkhovashi es natsilebi moqveba kholme da ჩვენ ავტომობილსაც გამოყვა, ასევე დაზიანება ჰქონდა შუა ადგილას, კაპოტი იყო მცირედი დაზიანებული, ამიტომ ვივარაუდეთ რომ ფარები ორივე მთელი უნდა ყოფილიყო და შესაბამისად მთელი ფარები ჩამოყვა, რაც ძალიან კარგი. ძირითადი დაზიანება, ესე ვთქვათ, წინა მხრიდან აქ ამ ავტომობილს მიღებული, მაგ 360°-ზე განვიხილოთ ეს ავტომობილი. Თუ დააკვირდებით, აი ამ კონკრეტულ ადგილას ეთყობა დარტყმის წეტილი, არის შე დაზიანებული არის კაპოტი და ასევე აიეის აი აქ მონიშნული აქვს ჩვენთვის ეს ადგილი, რომ ეს არის დაზიანებული. Ucana mharis, tu da, cu lidere, ta ia, chanso, margina mharis, chanso, ina, pump, ericoac, este ucat, mse, romelic, esit gamu, cu eba, am automobil, da, hagi, aguit neba, am ucina, pump, eris. O să vă rog, dacă ar ganzi, ingo, da, zine, va sucat, da, zine, bulic, neba, da, ar gena, da, ce deba, magram. Nu, rațet, o vam putoze, iset, cum are eu, și ar ari so, verga, ca testa, ahlis, i doamă, i doamă, i geta, cum e bine, absolut, ura. Ori pe paric, ci deba, am șem cu oșe, om, ce izle va se uimbo, cu ezra, mi-a cum e bine, ori. Ținita de acma, șua, dila, sa, mas, mi-e bulida,
Akedan gamomdinari, anu parit esi dazianebuli, arcet shemtkhovashi ar unda iqos. I batono, radiatorebsas tu dauakvirdebit. Ara, ara, dazianeba arapedi ar aqs radiatorebs. I batono, aranai dazianeba ar aqs da uqve zalian kargi mankana, zalian karg pasat. Შევიძინეთ მხოლოდ ცხაურა ამ ავტომობილზე, კაპოტი გასწორდა და შესაბამისად წინა ცხვირი შეიგება. Და ჯამში ეს ავტომობილი, ანუ გადავიხადეთ $3,825 აუქციონის ცხოვრების დროს და კიდვა ჩამოყვანა, გამბაჟება და იდეალურ მდგომარეობამდე მიყვანა დაახლოებით $7,200. რაც შეეხება კონკრეტულად ჩვენ ავტომობილის 1.8 ლიტრის ტურბინიანი ძრავი აქვს, ასევე ამ ფასში შევიძლია შევიძინოთ 3-დან 0 ლიტრის მოცულობის ძრავით. Ეს უკვე მომხმარებელზე ანუ ადამიანზეა დამოკიდებული. Ტურბინიაზე შესაბამისად უფრო ძვირადღირებული სერვისი ჭირდება, მაგრამ საბოლოო ჯამში შეგვიძლია თქვა და ის დრო დაგვანახა, რომ ორივე ავტომობილი საკმაოდ გამძლეა და ის Mercedes-ის ხარისხთან ასოცირდება C-კლასმას დაამტკიცა. Რაც შეეხება მეგობრებო ჩვენი C-კლასის გარეულის უას, ლამაზად გამოიყურება და თავს არ შეგაწყენ განხილვით, იმიტომ რომ ძალიან ბევრი C-კლასი დადის საქართველოში და ჩვენი თვალი უკვე მიჩვეულია. Მიზეზი თუ რატო გადავწყვიტეთ ამ ავტომობილის გადაღება მარტივია, იმიტომ რომ საქართველოში $8,500-დან ზევით იწყება ამ მდგომარეობაში რომ შეიძინოთ ეს ავტომობილი, ხოლო ამერიკის ავტო აუქციონზე რომ იყიდოთ, ჩამოიყვანოთ და იდეალურ მდგომარეობამდე მიიყვანოთ, დაახლოებით $7,000-დან $7,500-დოლარამდეა საჭირო. რაც შეეხება გვერდითავიზუალს, პირველი თვალში ხდება 17-იანი ქართული დისკები, რომელიც ნორმალურად გამოიყურება. ერთადერთი ვერცხლისფერია და მე ამასაც ჩავაშავებ, იმიტომ რომ შავი უფრო მოუხდება, ეს ჩემი სუბიექტური აზრია. Და ასევე დახვრეტილი ეგრეთ წოდებული აპორნები და დახვრეტილი იმიტომ რომ გაგრილება მოხდეს აპორნის დისკის და დატორმუზება ავტომობილმა მარტივად შეძლოს. გვერდითა მხარეს მეტი მეგობრებო ანუ განსახილველი ბევრი არაფერი არ არის, შეგვიძლია თქვა რომ ნორმალური ზომის ლამაზი სედანი. Მოკლედ მეგობრებო, როდესაც გადმოდიხარ უკან და უკანა მხარეს უყურებ ამ ავტომობილს, წინასგან განსხვავებით საერთოდ სხვა შთაბეჭდილება გრჩება, იმიტომ რომ წინა ვიზუალი ბევრად აგრესიულია ვიდრე უკანა. Და ჩემი სუბიექტური აზრია, რომ ხარხნულ ვარიანტში უფრო აგრესიული უკანა ხარგო შემოითავაზებინა Mercedes C-კლასზე, ბევრად ლამაზი და კარგი იქნებოდა. მოდით ახლა გადავინახოთ უკვე სალონში და სალონში გავაგრძელოთ ავტომობილის განხილვა. Და შეიძლება C-კლასის ინტერიერს განხილვა დავუწყოთ საჭით. სადაც ხელს კიდევ ყველგან რბილია, კომფორტულია, ასევე მულტიფუნქციურია და ლამაზად გამოიყურება. ჩვენ C-კლასის საჭემი ძალიან მომწონს. მაჩვენებელთა დაფა, რომელიც როგორც ელექტრონულად, ასევე მექანიკურად გვაჩვენებს თუ რა სიჩქარით მივდივართ. გვერდით ეს არის მილები, სადაც მექანიკური ისარი მოძრაობს, შუაში არის უკვე ელექტრონულად გვაჩვენებს თუ რა სიჩქარით მივდივართ ამ შემთხვევაში კილომეტრებში. ეკრანი, რომელიც ანუ ნორმალური ხარისხის არის, სფერებით არ გამოირჩევა და განსაკუთრებული ფერები არ აქვს, მაგრამ რომ უყურებ Tetris-ის მონიტორს არ გავს და ხვდები რომ ხალისხიანი მონიტორია. ტორპედო ასევე ტყავშია შესრულებული და ყველა დეტალი სადაც ხელს კიდებ რბილია. ტორპედო ეს გვერდზე ეგრეთ წოდებული აბიუკები ხელის დასადები თითქმის ყველა დეტალი სადაც ხშირი შეხება გვიწევს არის ტყავში შესრულებული და ხალისხიანი ტყავია, რაც ძალიან კარგია. რა შეეხება მანევრს, მანევრირებადია, კარგად მოყვება, თან ზომითაც ძალიან დიდი არ არის, საშუალო ზომის ავტომობილია და შესაბამისად მანევრი ბევრად მარტივია. ასევე ჭერი შაუფერში გვაქვს შესრულებული. ლუკი, რომელიც ასევე ძალიან კარგი ოფცია აქვს დამატებული ჩვენ ცეკლას, იმიტომ რომ როდესაც გახსნილი და ესე მოძრაობს, სივრცის შეგრძნებას გაძლევს და უფრო კომფორტული და კარგია მგზავრობა. საბოლოო ჯამში შემიძლია თქვა მეგობრებო, რომ ძალიან კარგი სამართავი ავტომობილია, კომფორტულია, რბილად დადის. და აქედან გამომდინარე, აი ამ ფასში, რაც ეს ავტომობილი დაჯდა $7,200-ში, ერთ-ერთი საუკეთესო ალტერნატივა C-კლასი, როგორც გამძლეობის კუთხით, ასევე მართვის კუთხით, ასევე ხარისხის კუთხით და ასე შემდეგ. დაახლოებით 3 დღეა ამ ავტომობილით დავდივართ ქალაქში და ბენზინის ფასებიდან გამომდინარე, გვაინტერესებდა მით უმეტ ეს წვა რა იქნებოდა. საშუალო წვავს დაახლოებით 10-დან 11 ლიტრამდე, რაც ნორმალურია იმის გათვალისწინებით, რომ ეს არის ტურბინიანი ძრავი. ასევე უკანა მხარეს მინდა შევეხო. უკანა მხარეს არც თუ ისე დიდი ადგილია. მე ვარ სიმაღლით 1.80 და შესაბამისად ჩემი სიმაღლის ადამიანი თუ მიზის უკანა, აუცილებლად საზურგეზე იქნება ფეხები მოდებული, რაც დისკომფორტი იქნება გზაზე გადაადგილების დროს. რაც შეეხება მინუსებს მეგობრებო, პირველი მინუსი ეს არის აი ჩვენი კარის ჩამკეტი, რომელიც გიგანტურია და შეიძლება რამე უფრო
განსხვავებული და ლამაზი მოიფიქრებინა Mercedes. მეორე აი ეს ჩვენი კალკულატორი, რომელიც ტრადიციულია და სტანდარტულია Mercedes-ისთვის, მაგრამ მე არ მომწონს და ისეთ შეიძლება და რამე განსხვავებული ყოფილიყო. და მესამე ჭრიჭინებს, ანუ მოძრაობის დროს რაღაც დეტალები ავტომობილში ჭრიჭინებს, აი თუნდაც აი ხელს ვადებ ჭრიჭინის ხმადესმით და შეიძლება რომ უფრო ხარისხიანად გაიკეთებინა, იმიტომ რომ ჭრიჭინი Mercedes-ს დამეთახოვებით რომ არ ეკადრება. მოკლედ მეგობრებო, ერთი თხოვნა გვაქვს თქვენთან, ძალიან გვაინტერესებს თქვენი აზრი, თუ რა ავტომობილის ხილვა გსურთ ჩვენ შემდეგ ვიდეოებში. ამიტომ ამ ვიდეოს ქვეშ აუცილებლად დაგვიწერეთ კომენტარებში თქვენთვის საინტერესო ავტომობილი და ყველაზე მოთხოვნად ავტომობილს უწევთ რომ შემდეგ ვიდეოებში შემოგთავაზოთ. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ყველა იმ ადამიანს, ვინც უყურა ამ ვიდეოს. აუცილებლად დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და გააქტიურეთ ზარის ბილაკი, რათა არ გამოტოვოთ ჩვენს მიერ შემოთავაზებული საინტერესო ვიდეოები. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, მომავალ შეხვედრამდე.